გადაცემის სპონსორია CarExpress Forwarder-ი, ყველაზე სწრაფი და საიმედო გადამზიდავი კომპანია. თქვენი ავტომობილები ჩამოყავს ჩვენ. CarExpress Forwarder-ი. Alfa Romeo ეს არის იტალიური კომპანია, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო არამარტო ავტოწარმოების ისტორიაში, არამედ ავტოსპორტის ისტორიაშიც. ოფიციალურად კომპანია 1910 წელს დაარსდა, ხოლო 1911 წლიდან წარმატებით გამოდის სხვადასხვა რბოლაში და მას დამსახურებული ადგილი უკავია სპორტული ავტომობილების რიგში. Alfa Romeo-ს ავტომობილი გამოირჩევა დახვეწილი სტილით და სისწრაფით. დიდი ყურადღებაა გამახვილებული დეტალებზე, რითიც ყოველთვის გამოირჩეოდნენ იტალიელი დიზაინერები. დღეს კი წარმოგიდგენთ Alfa Romeo GT-ს. მისი პრეზენტაცია 2003 წელს ჟენევის ავტოშოუზე შედგა, ხოლო ოფიციალურად გაყიდვებში 2004 წელს ჩაეშვა. GT-ის ექსტერიერზე და ინტერიერზე ცნობილი იტალიური კომპანიის Bertone-ს დიზაინერები მუშაობდნენ. მათ Alfa Romeo-სთან თანამშრომლობის დიდი გამოცდილება აქვთ. ეს ავტომობილი სპეციალურად შეიქმნა ალბათ Alfa Romeo-ს მოყოლულება, რომ 2004 წლიდან გამოდის და სპეციალურად შეიქმნა იმისთვის, რომ კონკურენცია გაეწია პირდაპირ ავტომობილისთვის, რომელიც არის Mercedes-ის CLK, როგორც ამერიკელები ყვიან. Да, ზუსტად, ძრავებიც კი. Магалитат доаверот 2 литриан ძრავს, იმის პირდაპირ კონკურენტი იყო Alfa Romeo GT 1.19 ლიტრი მოცულობით. Да, ეს ავტომობილი პროსტრაფი იყო ვიდრე 2 литриანი Mercedes-ი. Агретве, მინდა ხაზე გაусვა, რომ ეს ძრავი, რომელიც არის 3.2 მეათედი ვეტიპის 6 ცილინდრიანი, პირდაპირი კონკურენტი იყო Mercedes-ის CLK-ს. ხას უფრო სპეციალურად არავითარი BMW და არავითარი Audi პირდაპირი კონკურენცია უნდა გაეწია Mercedes-ს და გამოუშვეს უფრო სწრაფი Mercedes-ზე უფრო სწრაფი. გავკრა მე ზვაღიარე მე ანდულად არ მინდოდა ამის თქმა, იმიტომ რომ იცით მე Mercedes-ს როგორ პატივს და მეტყვიან კონცეფტს, მაგრამ ეხლა მე ვზივარ იტალიურ ავტომობილში. არის უფრო ეკონომიური და უფრო სწრაფი. ამას უნდა გავხსნათ, რომ გავაცხადოთ.
GT-ის საერთო ფორმებით ძალიან გავს 1980 წელს შექმნილ Alfa Romeo Sprint-ს, მაგრამ მას გაცილებით გამოკვეთილი ხაზები და დახვეწილი დიზაინი აქვს. მისი ფასი დღესდღეობით $8,000 ფარგლებში მერყეობს. ეს ავტომობილები გამოდიოდა ძრავის სხვადასხვა მოდიფიკაციით. მინდათ მაგარი მანქანაა, ძალიან მომეწონა რომ გადმოსვლა, ნამდვილად არ მინდა, მაგრამ მაინც უნდა გაჩვენოთ ძრავი და მისი საბარგული. ეს საიდან იღება? აი, პიპოვე. ესე იგი, მას აქვს ვეტიპის 6-ცილინდრიანი ძრავი, 3.2 ლიტრი მოცულობის და 240 ცხენის ძალა. ეხლა საბარგული. აბა, ნახოთ. ოჰო, მოცულობას როგორც ხედავთ, არის საკმაოდ დიდი. აქვს სათავსოები, ერთი აქეთ, მეორე აი აქეთ. აი ეს, რაც ნამდვილად საჭიროა, მაგრამ ხმერთმა არ დაგაჭიროთ. კარგია და რაც ყველაზე მთავარია, საბარგული რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი, მაგრამ როდესაც სავარძლებს გადავწევთ წინ, მისი მოცულობა უფრო გაიზრდება.
ავტომობილის მაქსიმალური სიჩქარე 243 კილომეტრია საათში. 0-დან 100 კილომეტრამდე ავითარებს 6.5 წამში. იტალიელები, რომლებმაც არ გადიციან თუ როგორი ავტომობილი შექმნან და როგორი ხასიათის ავტომობილი შექმნან, ანუ ხასიათიდან გამომდინარე ყველაფერი აქ უკვე ნათქვამია. ახლა ბოლო გამოსასვლელიდან მე მაინტერესებს მაქსიმალურს რამდენად მოგვიფერებს ავტომობილი სუსტად იგივე სპორტულა. აი სავარძლები აქ იდეალური, იდეალურად უჭირავს მოსახლეში ცოლი რამდენად იგივე მეტყვი მოსავარძლებს და მე ხუთი სიჩქარე და ეხლა ვნახოთ რამდენად განავითარებს. 140 და მეტი გაავანა მოწორე ნამდვილად უფრო მეც აღგრიფავთით. ეგ არის და ეგ. მე ამით გემშვიდობებით, ძალიან ვისიამოვნე. მადლობა. გიორგი ბახტაძე მყავს Mercedes-ი ML320. 2001 წლიანი, ძრავი 3.2-ია, ცხენი ზალა 215. რატომ შევიძინე და Opel-ი მყავდა. ცოტა ხნის წინ და უფრო კომფორტი მინდოდა და ამიტომ ML-ი ვარჩიე და კმაყოფილი ვარ სხვათა შორის. საკუთარი ავტომობილის დადებითი და უარყოფითი მხარეები. ჩემი ავტომობილის დადებითი მხარეები შემიძლია ბევრი თქვა. აი უარყოფითზე რა მოგახსენოთ? უარყოფითი მე მგონი ჩემი აზრი ჯერჯერობით არაფერი არ აქვს ამ ავტომობილს. დადებითია იმიტომ რომ გამავლობა აქვს ყველგან. კომფორტული არის ყველანაირად. პრინციპში საოჯახო მანქანა არის. ყველანაირი ტევადობა აქვს, საბარგული ძალიან ნორმალური აქვს და თვითონაც სივრცე ძალიან დიდი არის შიგნით და საერთოდ კომფორტული მანქანა არის. როგორი შესანახია თქვენი ავტომობილი და რამდენ საწვავს მოიხმარს? Ну, ჩემი ავტომობილი გაზზე არის. ბენზინს არ ვიცი რამდენს მოიხმარს, სავარაუდოდ 13-14 ლიტრას ალბათ. მაგრამ გაზზე საკმაო გამავლობა აქვს, დაახლოებით 140 კილომეტრს 20 ლარის გაზი უნდა, ეს სავარაუდოდ რო ვთქვა და ნორმალური არის. როგორ მოგწონთ ქალაქში მოძრაობა და რა შეცვლიდით? ქალაქში არ მომწონს, რომ ბევრი საცობებია, ძალიან ბევრი საცობებია. თვითონ ძღოლების კანონმორჩილები არ არიან და ძალიან ბევრი არღოს წეს. და შემდეგი ლოგიკური კითხვა არის და გავავრცელებ, როგორი მძღოლი ბრძანდებით თავადო? მე კანონმორჩილი მძღოლი ვარ, საკმაოდ მაქსიმალურად ვიცავ წესებს. შეიძლება პატარ-პატარა დარღვევები იყოს, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი არ არის. ყოველ შემთხვევაში ჩემ თავს ვაყენებ მათ მდგომარეობაში, ვთქვათ, მე რო დავარღვიო წესი და ისინი როგორ აღიქვამენ ამას ყველაფერს. ამიტომ ვთქვით, რომ არ დავარღვიო წესი მეც და წესერა და პატიოსნად ვიარო. სიტყვებია ჩამოთვლილი აქ და ჩობალი მე მგონი 99% არ უნდა იცოდეს რა არის. არც მე არ ვიცი. ხუნდი ეს მარტივია და საბურავებთან გეთება, ანუ მუხუჭები არის. სატერფული, ეს რუსული სიტყვები არის უფრო და ჩვენ აგერავთ დაბლა, მაგრამ პეტლები ქვია. ქნევარა არის מחავიკი და ეს თარგმანი რუსულია და ჯალამბარი, აი საერთო წარმოდგენა არა მაქვს, ჯალამბარი რა არის. და უცილებლად გავიგე. ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არ უნდა იყოს ძალიან ალბათ ნაწილი, იმიტომაც არ ვიცი ალბათ. ჩობალი და ჯალამბარი ნამდვილად არ ვიცი. თქვენ გადაცემას ავტორბოლას უსურებ წარმატებას. ყოველ ხუჩაბაც უყურებ, ძალიან მომწონს. მსვლელებს კი უსურებ წესერა და პატიოსნად იარონ გზებზე, მით უმეტეს რომ ძალიან გადაჭედილია ქუჩები და ძალიან დიდი საცობები არის. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა.
ახლა ვარ ფაკო ცინცაძე, ჰაუს აუდი 2004 წლის გამოშვება. ძრავი არის ეს. დაჯერებული. ცხენის ძალა არ ვიცი. დადებითი და უარყოფითი კარიერა. დადებითი არის ის, რომ დადის ბილად. იმართება ანუ მუსიკის მართვა და რაღაცები არის საჭიდან და ძალიან კომფორტულია. შესანახი არის ნორმალური, საშუალო წვავს 10 ლიტრს. ქალაქში მოძრაობა ძალიან მომწონს. შეიძლება გრძნობ ხოლმე ყურადღებას ხვებისგან. რაც შეცვლიდი, რა ჯარებს შეცვლიდი, ცოტა გატეხილი არის. პარპრიზიმას შეცვლიდი. ძღოლი, რა ვიცი, მე თვითონ ვთვლი, რომ კარგი ძღოლი ვარ. რეაქციას საკმაოდ სწრაფი მაქვს და არ ვაწუხებ სხვა ძღოლებს. ჩობალი, არ ვიცი რას ნიშნავს. ხუნდი არის ტორნუზისთვის, სატერფული პედალი. ქნევარა და ჯალამპარი, არ ვიცი რას ნიშნავს. მანდილოს ამ ძღოლებს ვრჩევდი, რომ იფიქრა სხვა ძღოლებზეც, რომ არ შეაფერხონ ქალაქში მოძრაობა და უფრო სწრაფი რეაქციები ქონდეთ. გადაცემა ატრუბოს მისურვებ წარმატებას და დიდ რეიტინგს. გამარჯობა, პირველ რიგში მახარაშვილი გიორგი გოვიტანა. მაგის მანქანა BMW. წელი 2001 წლიანი არის ესა. ცხენები 120. 120 ცხენი ძალა აქვს. ავტო შევიძინე, რა ვიცი, სტრაფე მიყვარს, გაზაობა და მახპოჩი ვიყიდე. საკუთარი ავტომობილის დადებით და ოღონდ. დადებითი რავი ხა. მაგისტრალზე რომ გავდივარ, იმენა უჯოკრი ხომ მე ყველას რა და ქალაქში ცოტა მიჭირს. ქალაქში რთული არის ხა, მაინც არა რო გაზაობ, შეიძლება მანევრი ცოტა რთული აქვს, იქნევს რა, აქეთ იქით და უკანაწილსა და შეიძლება დაარტაკიდოთ რა, იცი ხო? არის და. უარყოფითი ეგ არის რა. პროსტა აკუმულატორი ძველი მეყენია, ჯდება ხოლმე, მაგრამ მაგას რო გამოცრი ის არის რა. ეხლა რა შეიძლება? არა. შიგნიდან машина машина ზე რა, როგორც თვითყიან. ზე რავი, სალონთა ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ტყავი სალონი, ეს სიდენები გამოცვალე. რო ტყავი მიუფიანებს უკანა, გაიგე და ეს ძალიან კაი სიდენია ზაფხულში. შენახვით რავი, ხა საკაიფო თუ ნახავ, ცოტა ზამთარში პაკრიშკების პრობლემა აქვს ხოლმე, მაგრამ მაინც რა, როგორც წერა წერა თქვი, ხო ცურავს და პაკრიშკა თუ არ გამოუცვალე, საბურავი ბოდიში მაინც მიცურავს რა, ვერავზია ესე კარგად და. საწავი ბენზინი 12-13 ლიტრა მიწევს რა. თუ ეგეც ვიგაზავე და კიდე პადიონები და რაღაცები ავკაჩე 15-16 ლიტრამდე იმენა ქაჩავს რა. ეხლა რაღაცა აწლები მაგ გამოსაცვლი, ალბათ დააგდებს 12 ლიტრამდე ისევა რა. დისკები, აპობი დისკები მიყენია, აგეთ თქვენც დაინახავთ მე. დახვეტილი მაქვს სპეციალურად თავის პორტულად გადავაკეთე, ისა რომ გაზი როგორც ყოველთვის მაგარია რა, ეს ადრენალინი და რაღაცა. ქალაქში მოძრაობა, რავი, ეხლა ქალაქში რაღაც ტაქსები მიშლიან რა ნერვებს, იმიტომ რომ ეს დაბალ გაზზე მუშაობენ და მე რომ მიწე მაბაროცა ეგრევე და რამის ოჯახები ხომე რა და მარშუტკები კიდე რა. მარშუტკა, კაროჩე, ესე 80 კაპიკათა ისე მოკალი რო თასაცა დაახავხავები რა. მოკალი ბილში რა, ყოველ ეგეთი ვეჟია. ხო, რა შეცვლილი და ანუ მოძრაობაში რა დედას გადავთხრდი, კაროჩე, გავუყვანდი მარტო BMW-ს გზებსა, სწორსა რა. მეტროში როგორც სწორებს და დაადე მარტო BMW-ს შევიდო და ტაქსიცა თავკე გავუშვებდი. მარშუტკები აფშაში გავუშვებდი, მაგის ჩემი აღამეთის რა. იაო ხაეში, როგორი ძღოლი ვარ, მაგარი დედა ძღოლი ვარ, კაროჩე, რო გაზაო. აუ რე წავშვები იცი, კაროჩე რა. მე დაგიძდები თუ დაბიჯე გვერდზე გაჩვენებ რა. ძალიან მაც თავარია ქალაქში ხა ბავშვები რო გადადიან უფრთხილდები რა. 180-ით მოვდივარ 200-ით არო არის გძნოს. ნაოეთკები პიონერის კაი მუსიკალური ცენტრი მაქვს. შიგნითა MP3 დისკები თავისი ანუ 200 მუსიკამდე წერს. თან მევასება. ესა ვიდეო კამერა გამოვიწერე დავაყენე რომ ავარია თუ რამეა და სიჩქარები ვიღებ ხოლმე და მე YouTube-ზე თვითონ ოღონდ ამერიკიდან თვითონ ჩვენ ზოგადად გამოვიწერე ქართულად ნახონ ალბათ დავიწერე რემენი რავი ხა თუ გაგლეჯი თვალი არ მაგრამ კიდია რემენი
ესაც დღემდე ვერ გავიგებ, მე თავიდან სირენა მეგონა, მაგრამ არა, სხვა რაღაცა ყოფილა, თუმცა აქ რაღაცა დაჩიქია და ის ანტებს რა. ნასვამი კი ვზივარ ხოლმე დაბადების დღეს თუ მიდივარ, ძმაკაცსა ბიჭებმა გავატრაკეთ, ნასვამი ვზივარ ხოლმე მოვდივარ. პატრონიც მე ვარ, შინაგან საქმეთან სამივიწოცა და ვანო დაიჭერეს ხო? ეხა ვინ არის? ჭიკაიძე, ხო? ჭიკაიძე, ბაბაჭკა რა გან, ჭიკაიძეც მე ვარ. არო ჩე გოგოებსა წინა იქცა რული ყავდა ხოლმე ოპელი რა, ასტრა. მარცხენა რულიანი და როგორც აუჩერდი უნდა მოგიარა გაგეღო კარები ეხა ეს ეხლა ხე ოპა გააღე შეიძლება თან აი პეკინზე ბოზებს თავ გაძიხო ეგრე აქ ფასსა ეტყვი ჩაჟდა და არცას და იმდა წავა რა თავი გზაც რასტისვას ჩობანი ჩობანი კი ვიცი რაც არის ეხა მაგრამ ახლა ჩობანი არის ჩემნარი ძღოლი ჩობანი ყარაბა გიჯიტობი ხა ქალაქში არა ხუნდები როგორც სამოხრუჭე ხუნდები გამიგია ფილმებში სატერფული ალბათ ფექსაც უნდადო ტერფი რა და დაიზილო რაღაცა გააკეთო ეგა ქნევარა კი იცი მაგრამ ახლა როგორ გაჩვენოთ აბა ეხა ქნევარა ბავშვებს კი ვერენ ქნევარა მაჩვენეო მაგრამ ავია ბა ჩალამპარი გავი ჩალამპარი უფრო ისეთი ის არის რაღაცა მატორში უნდა იყოს შიგნით არა გამწეობისა რა რაღაც გითხეთ ეს არის მე ბევრი მომწონს ძმაო რა მესდედესა ჯობია და იმ დღეს ერთი შემესფორა მესდედესი ჯობიაო გაიგე და კაი ჯობდეს მეთქი და ხმა ვეღარ ამოიღო რას მეტყოდა რა უთხარი ჯობდეს მეთქი აი, კმაყოფილი ვარ. გისურვებთ ავტორბოლასა, ბედნიერა ხალხისა, ბევბეზისა, ნაკლებ ცვეთასა, პაკრისკებისა და რავი რა. აბა კარგათა. გიორგი გოიდანა, გაკოცე. აბა. გადაცემის სპონსორია CarExpress Forwarderi, ყველაზე სწრაფი და საიმედო გადამზიდავი კომპანია. თქვენი ავტომობილები ჩამოყვავს ჩვენ. CarExpress Forwarderi.